არაზუსტი გადაცემა და უყურადღებოდ გარკვეულ მომენტში და მანაც დიკი, ჯექსონი გაუტრიარდა შარვაშიძეს და სრულ მოძრაობაში ვიდა ორი გოლი. ჯარიმა უნდა იყოს მასპინძლებმა, თუმცა მასპინძლებდა შეტევა ჯექსონი. რა წინ გადის უკვე რაში. აბა ტაისონ ჯექსონი. აბა რას იზავს კრემოსი, ჯექსონი მოძებნა და ჯექსონი შევიდა ჯექსონი. საშუალებას სტუმრებს გაფრინდაშვილი, მეისი და ჯექსონი კარგად. საუბრობნა ლომაშვილი ფარქვეს ვერ ჩააგდო ქსნის ლომიძემ აღარ მისცეს თამაში. დავით ლომიძეს აქ ხოლო საუკეთესო მეპასეა ოთო ფხაკაძე 6 დაცვა ვესიას მიერ შესრულებული ძალიან უჭირ შეტევაში მასპინძლებს ტყორს დიკი. პასი ჯექსონს, ჯექსონმა აიწია, ხელიძე, ტაისონ ჯექსონი გაუშვა. აბა სწრაფი შეტევა წესით უნდა დაასრულო. ჯექსონს გაუკეთა გადაცემა, პირველი ვერ ჩააგდო. მიახლოების შანსი. ჯექსონი სამწამიანშია, თრომოძრაობები ტყორსნა. დება ჯექსონი მას დვალიშვილი უდგა, შევიდა მასპინძელთა შეტევა. სწორად ჯექსონი იყო. ჯექსონია ორი მას ცუდი უდგას ჯექსონს.